Profesiuli განათლების პოპულარიზაციის თემის განვაგრძობ. Გადაცემას პროფესიული განათლების ეროვნული ჯილდო 2023 წლის კონკურსის სტარტს იღებს იწყება საბუთების მიღება, რომელიც 16 ივნის დასრულდება. Მიზანი პროფესიული განათლების პოპულარიზება და საზოგადოებისთვის ამ მიმართულებით არსებული საუკეთესო გამოცდილების და პრაქტიკის გაცნობა. Გამარჯვებულებს დამოუკიდებელი ჟიური 4 ძირითად საკონკურსო კატეგორიაში გამოავლეს, ასევე გაიცემა ორი სპეციალური ჯილდო საქართველოს პარლამენტის და პროფესიული უნარების სააგენტოს მიერ. Გამარჯვებულებს ტრადიციულად შემოდგომაზე გამოავლენენ. Პროფესიული განათლების ეროვნული ჯილდოს კონკურს 1000-ეულის ფონდი უკვე მეექვსე დაცხადებს, როგორია მოლოდინი და რა ხდება პროფესიული განათლების სეგმენტში. Ჩვენი სტუმარია 1000-ეულის ფონდის აღმასრულებელი დირექტორი მაგდა მაღრაძე. Მოგესალმებით მაგდა, მადლობა სტუმრობისთვის. Rasa ჩვენებს ეს 6 წლიანი გამოცდილება, მიზანი უკვე თქვი მეც და არაერთხელ გაუგია და მოусმენია მაყურებელს, რომ მიზანი არის პოპულარიზება პროფესიული განათლების. Მიღწეულია თუ არა ეს მიზანი, ან მიუახლოვდა თუ არა, თქვათ პროგრამა მიზანს, იმიტომ რომ 6 წელი არ არის ხა ცოტა დრო, ხო? Როგორც თქვენ აღნიშნეთ, პროფესიული განათლების ეროვნული ჯილდო 2016 წელს დავაფუძნეთ. Am ჯილდოს დაფუძნება მოხდა 1000-ეულის გამოწვევის კომპაქტის ამერიკის მთავრობის მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში. Პროექტის მიზანი იყო საქართველოში ახალი პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამების განვითარება და შექმნა და შედეგად 60-ზე მეტი ახალი პროგრამა შემოვიდა საქართველოს ბაზარზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი გახდათ, რადგანაც ეს ის პროგრამებია, სადაც გათვალისწინებული გახლავთ შრომის ბაზრის მოთხოვნები. Ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, რაც ჩვენს ქვეყანას იმ დროს და პრინციპში ახლაც აქვს და ეს არის არამხოლოდ ჩვენი ქვეყნის გამოწვევა, გახლავთ ის, რომ პროფესიული განათლება და ზოგადად განათლების სისტემას უჭირს შრომის ბაზარს დამსაქმებელს მიაწოდოს ისეთი სპეციალისტი, როგორიც ზუსტად ესაჭიროება ამა თუ იმ სექტორს. Საქართველოში რამოდენიმე სექტორი გამოვყავით ჩვენ როგორც პრიორიტეტული, მათ შორის საბუნებისმეტყველო, საინჟინრო დარგები, სოფლის მეურნეობა და ტურიზმი და სწორედ ამ დარგებში დამსაქმებლებთან, ინდუსტრიასთან ერთად შევქმნით ეს ახალი 60 პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამა. Აქტიურად არის კერძო სექტორიც ჩართული ამ 60 პროგრამაში. Დიახ, რომ კერძო სექტორი, ანუ ინდუსტრია, ბიზნესი თავიდანვე ჩართეს პროფესიულმა საგანმანათლებლო დაწესებულებებმა, რომელთან ერთად და ეს პროგრამები შემუშავდა და მათი მოთხოვნების გათვალისწინება მოხდა. Სწორედ ამან განაპირობა ის, რომ ამ პროგრამების კურსდამთავრებულების 80% დასაქმებულია, ისინი საქმდებიან თავისი პროფესიით და მათი ხელფასი უფრო მაღალია, ვიდრე სხვა პროგრამების კურსდამთავრებულთა ხელფასისა, რაც იმას ნიშნავს, რომ ეკონომიკური უკუგება ამ პროგრამებმა მოიტანა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ ნებისმიერი ბიზნესისთვის, როდესაც ბიზნესი ინვესტიციას დებს და აქ აღსანიშნავია ნიშნავია, რომ გარდა იმისა, რომ ამერიკის მთავრობამ ჩადო დაფინანსება ამ პროგრამებში, ბიზნესმა გაიღო ნახევარი, ჯამში 12 მილიონი ამერიკული დოლარი ჩადო ამერიკის მთავრობამ და 6 მილიონი ამერიკული დოლარის თანა ინვესტირება, თანა დაფინანსება მოხდა კერძო საჯარო სექტორისგან. რაც ეხება თქვენ შეკითხვას, რამდენად ხელი შეუწყო პროფესიული განათლების ეროვნულმა ჯილდომ პოპულარიზებას პროფესიული განათლების ბოლო კვლევების მიხედვით, გამოკითხულთა 80% ამბობს, რომ უკვე იცნობს საქართველოში არსებულ პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამებს და დაინტერესებულია, რომ ამ პროგრამებში ჩაერთოს, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელი გახლავთ. ეხლა შეფასებას მაინტერესებდა, რომ ანუ ეს 60 პროგრამა არის თუ არა კარგი მაჩვენებელი თუ არის უბრალოდ ესეთი საშუალო სტატისტიკური მონაცემები, თქვენ რა გაცვლა იყო თავიდანვე? Როგორც მე აღნიშნე, ნებისმიერ ინვესტიციას, გრანტს, რომელსაც ამერიკის მთავრობა გაიღებს, აქვს მოთხოვნა, რომ აჩვენოს, რამდენად იყო უკუგება ამა თუ იმ ინვესტიციის და გრანტის. ჩვენ შემთხვევაში ორჯერ გადავაჭარბებთ შეფასებების მიხედვით, ასე ვთქვათ, ამონაგებ ბენეფიტ სარგებელს, რაც ამ პროექტმა მოიტანა და ამ პროგრამებმა მოიტანა საქართველოში. საქართველოში ჯამში 600-მდე პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამა არის.
programebi inergeba სხვადასხვა დაწესებულებებში და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ბიზნესი უკვე დაინტერესებულია, რომ ჩაერთოს და მონაწილეობა მიიღოს განათლების სექტორის განვითარებაში, რასაც კარგად აჩვენებს ერთ-ერთი კატეგორია ჩვენი ჯილდოს. თქვენ აღნიშნეთ, რომ 4 კატეგორიაში გაიცემა ეროვნული ჯილდო პროფესიული განათლების, ერთ-ერთი კატეგორია გახლავთ ბიზნესის ჩართულობა პროფესიულ განათლებაში. 4-ვე რომ ვუთხრათ მაშინ გავუწვან მაგდა ჩვენს მაყურებელს, რა კატეგორიებში იქნება გამოვლენილი გამარჯვებულები? წელს გვაქვს 4 ძირითადი კატეგორია და 3 დამატებითი პრიზი. ეს 4 ძირითადი კატეგორია არის პროფესიული განათლების პროგრამა, პროფესიული განათლების სტუდენტი, პროფესიული განათლების მასწავლებელი და პროფესიული განათლების ბიზნეს პარტნიორი. ხოლო დამატებითი განსაკუთრებული პრიზები დააწესეს საქართველოს პარლამენტმა ინკლუზიური პროფესიული განათლებისთვის, ასევე უნარების სააგენტომ და ისრაელის საელჩომ. Ანუ ეს ყველაფერი იქნება ინკლუზიური განათლებისთვის, ხო? არა, მხოლოდ საქართველოს პარლამენტის ჯილდო გახლავთ ინკლუზიური განათლების, უნარების სააგენტო თავად წყვეტს, თუ რომელ პროგრამას ან სტუდენტს ან მასწავლებელს მიმდინარეობის პროცესში გამოვლინდება, ხო? და უკვე ისრაელის ელჩი სპეციალურ პრიზს გადასცემს ერთ-ერთ კატეგორიაში. Ძალიან საინტერესოა, დაველოდებით, რომელ კატეგორიებს აირჩევენ, შემოდგომაზე უნდა გამოვლინდეს გამარჯვებულები, ხო, როგორც ვიცით, ტრადიციულად. Და საინტერესოა, აი, ამ გამოცდილების ფონზე თქვენ აღნიშნეთ, რომ 60 პროგრამა გაორმაგებულია, ორმაგი შედეგი მიიღეთ, ვიდრე გათვლა კეთდებოდა, ინტერესი, ცნობადობა გაზრდილია, მაგრამ ინტერესი, ანუ უკვე მისული სტუდენტების რაოდენობა რა ტენდენციას აჩვენებს? Და უკვე კურსდამთავრებულების რაოდენობა, იმიტომ რომ ვიცით, ჩვენ მუდმივად ვაშუქებთ ამ თემებს ჩვენი რუბრიკაში. Ის ფარგლებში ვიცით, რომ მიდიან ადამიანები პროფესიულ სასწავლებლებში, მაგრამ ბოლომდე არ ასრულებენ ამ კურსებს და თქვენი გამოცდილება რას აჩვენებს? Სწორედ აღნიშნეთ თქვენ, რომ ერთადერთი გამოწვევა, რაც პროფესიულ განათლებას აქვს, არის ის, რომ ბევრი აბარებს პროფესიულ საგამართლებო პროგრამებზე, მაგრამ ბოლომდე არ მიყავს სწავლის პროცესი. Ну, ამას თავისი ფაქტორები და მიზეზები აქვს. Ერთ-ერთი მიზეზი გახლავთ ის, რომ როდესაც საქართველოსი პროფესიას ახალგაზრდა ირჩევს, ბოლომდე დარწმუნებული არ არის ხოლმე ამა თუ იმ პროფესიაში და ჩვენი კვლევები აჩვენებს, რომ ზრდასრულები, რომლებიც პროფესიულ საგამართლებლო დაწესებულებაში აბარებენ და პროგრამას ირჩევენ, მათ უფრო მიყავთ ბოლომდე თავიანთი განათლების პროცესი და სასწავლო პროცესი და ამთავრებენ. ახალგაზრდები კი უფრო გამოირჩევიან მობილობით, გადადიან სხვა პროგრამებზე, ზოგიანებებს თავს და ეს თავისთავად არის გამოწვევა, რაც იმას ნიშნავს, რომ უფრო მეტია სამუშაო სკოლებთან, ახალგაზრდებთან. პროფორიენტაცია არის მნიშვნელოვანი პრიორიტეტი ჩვენი ქვეყნის, ჩვენი განათლების სისტემის და ამ მიმართულებითაც ჩვენი ფონდიც ახორციელებს სხვადასხვა აქტივობებს. რაც ეხება პროფესიულ განათლებაში ჩართულობას, ჩართულობა ყოველწლიურად იზრდება და ინტერესი იზრდება, იმიტომ რომ უკვე საზოგადოება კარგად ხვდება, რომ დასაქმების ყველაზე სწრაფი და ეფექტიანი საშუალება არის დაეუფლო პროფესიას. ერთი ან ორი წლის განმავლობაში მიიღო უნარები, განათლება და დასაქმდე ღირსეულად იმ პროფესიაში, რომელსაც შეარჩევ. დაახლოებით 9000 სტუდენტი თუ ყავდა 2020 წელს პროფესიულ განათლებაში, შარშან უკვე ყავდა 13000-მდე. ანუ ეს ანუ ზარდია საკმაოდ ეს მონაცემები. Ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას უსურვებ თქვენს პროექტს და მოლოდინი მაქვს, რომ უფრო გაიზრდება დაინტერესებული ადამიანების რიცხვი. ჩვენი სტუმარი იყო 1000 წლეულის ფონდის აღმასრულებელი დირექტორი მაგდა მაღრაძე.